მარტივი გაგებით რო ავხსნათ, დეფოლტი ეს არის ვალდებულებების არ გადახდაზე განაცხადი, ან ვერ გადახდაზე განაცხადი. იგივე ადამიანმა ფიზიკურმა პირმა, როდესაც ბანკი და სესხი აიღო და მის გადახდას ვეღარ ახდენს ან არ ახდენს, იგივე შეიძლება გამოვიყენოთ ქვეყანასთან მიმართებაშიც და მან გამოაცხადოს დეფოლტი. იქედან გამომდინარე, რომ რუსეთს მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა უდგას დღეის მდგომარეობით და კიდევ უფრო მძიმე არის მოსალოდნელი ყოველდღიურად. პირობითად დღეს საერთაშორისო ვალდებულებები აქვს გასასტუმრებელი ობლიგაციების პროცენტის თანხა 117 მილიონის ოდენობით დოლარის, როდესაც ქვეყანა აცხადებს დეფოლტს და ის დღეს თუ არ გამოცხადდება ახლო დღეებში, მაინც მოხდება, იმიტომ რომ იმდენად მძიმეა სანქციების გავლენა უკვე რუსეთის ეკონომიკაზე, ეს გარდაუვალი იქნება. რა შედეგი მოყვება დეფოლტს ქვეყნისთვის? ხო, ვისის არეიტინგო ქულა ეცემა, ინვესტორებს ინტერესი უქრებათ, ქვეყანაში კაპიტალის შემოდინება აღარ ხდება, პირიქით დეფოლტის გამოცხადების შემდგომ აღარავინ აღარ თulis საჭიროთ და აღარავის აღარ უნდა ესეთ ქვეყანასთან თანამშრომლობა. ერთადერთი გამოსავალი რჩება რუსეთს, რომ მეტი რუბლი დაბეჭდოს და ამით მოახდინოს იგივე ბიუჯეტის დანაკარგების შევსება. შესაბამისად ეს დამატებით კიდევ უფრო მეტად გაზრდის ფულის მასას რუსეთში, კიდევ უფრო მეტად გააუფასურებს ისედაც გააუფასურებელ რუბლს და კიდევ უფრო მეტად დააზარალებს ბუნებრივია ქვეყნის ეკონომიკას. წლების განმავლობაში რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მხრიდან იზრდებოდა, რაც ბუნებრივია რისკის შემცველი იყო ყოველთვის და ამაზე ხშირად იყო საუბარი, რადგან არაერთი გამოცდილება გვაქვს იმის, რომ რუსეთი ეკონომიკას და სავაჭრო ურთიერთობებს მუდმივად იყენებდა პოლიტიკური ზეწოლისთვის ჩვენს ქვეყანაზე. დავიწყოთ დღესვე, უნდა დაგვეწყო აქამდეც ახალი ბაზრების მოძიება ევროპულ ბაზარზე, უფრო მნიშვნელოვანი სამუშაოები იმისთვის, რომ ჩვენ მოვახდინოთ ბაზრის დივერსიფიკაცია და ეტაპობრივად მოუშორდეთ მაღალრისკიან რუსულ ბაზარს. ყველაფერი ადრე თუ გვიან დასრულდება, დიდი იმედი მაქვს უკრაინის გამარჯვებით, რაც ხელფეხს გაუხსნის ჩვენს რეგიონში ქვეყნებს, მათ შორის ჩვენს ქვეყნებს და შესაბამისად განვითარებას და განვითარების შესაძლებლობას უფრო მეტი მოგვეცემა, თუ ჩვენ შევინარჩუნებთ ბუნებრივია დასავლეთ ცივილიზებულ სამყაროს, რომლებიც დარწმუნებული ვარო აქტიურად დაგვეხმარებიან იმისთვის, რომ სწრაფად მოახდინოთ განვითარება უკრაინასთან ერთად.